ვიყავდი მეტეზოზე 7 წლის. საულო მე-15 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთის თამაში. უკვე 4 თვეა ვთამაშობ ვესტ ჯორჯიაში. მყავს ორი მწვრთნელი თონი კებუკაძე და ბექა მასწავლებელი. ორივე კარგი და მხიარული მასწავლებელია. თამაშობ მარცხენა თავდამსხმელის პოზიციაზე. მე თავს უფრო კომფორტულად ვგრძნობ მარჯვნივ. მოედანზე ჩემი მთავარი მოვალეობაა პასების განაწილება. რა თქმა უნდა, მიყვარს გოლების გატანა. ჩემს კარიერაში გატანილი მაქვს 30 გოლი. 1 გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ერთ-ერთზე გავბოდი მოვატყუე და ცხრიანში გავიტანე გოლი. ჩემი საუკეთესო საფეხბურთო თვისებაა ძველი დარტყმა. გამოსასწორებელი მაქვს სუსტი პასი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდინიო. საყვარელი გუნდია საქართველოს ნაკრები. ნაკრებში სიამოვნებით ვითამაშე 10 ნომერი. 2 წლის ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე ფეხბურთელი რომ გამختارიყო. იქამდე მინდოდა მოცეკვავე გამختارიყავი, მაგრამ დედამ გამომიყვანა. იმიტომ გამომიყვანა, რომ აღარ მინდოდა. თან დროც აღარ მყოფნიდა, არადა კი მყოფნიდა. სკოლიდან შემეძლო პირდაპირ დარბაზში ჩავსულიყო. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი კლასელები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ანდრია შვანძე. ყველაზე ჭკვიანია დემე ხიბაია. ყველაზე მშვიდია ნიტა ვოლკვა. ყველაზე ცელქია დემე ლაზიშვილი და ალექსანდრე ზაქარაძე. სული წინიან გაკვეთილებზე და ლაპარაკობენ. ისე ჩემი ძმაკაცები არიან ორივე. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი, მეგობრული და სიმპათიური. კი ვარ სიმპათიური, მაგრამ ამ ეტაპზე შეყვარებული არ მყავს. სამაგიეროდ ბაღში მყავდა კარგი შეყვარებული. გოგოს მინდოდა დავშოდიო სხვა სკოლაში შევედი. ცოლს რომ მოვიყვან ვიქნები 30 წლის. შვილებს დავაქმევ ანდრიას და ნიტას. ჩემს ცოლს დავაქმევ ელენეს. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. ყველი მასწავლებელია ქრისტინა ხუხუნეიშვილი. იმიტომ არ გვიყვრის არ ბრაზიანობს, არ გვეხუტება. ახლა მინდა ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ კარგად ვითამაშო ფეხბურთი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბიძოლა, ბიძია, ბებია, ბაბუა, მამი და შვილი და ძმა. კიდე მინდა მყავდე 7 და 8 ძმა, 6 ბიძოლა. ჩემი ძმა არის 2 წლის და ქვია ნოე. ის არის ცელკი, მხიარული და ცოტა ჭკვიანი. ჩემი აზრით ნოე რო გაიზრდება, გამოვა კალათბურთელი. მამი კვარი მშრომელი, მოსიყვარულე, მხიარული და ყავს ძალიან კარგი ცოლი. დედი კვარის ლამაზი, მშვენიერი, მზრუნველი, დამლაგებელი. სულ ალაგებს და აკეთებს მშვენიერი საჭმელი. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული პეჩენია. ჩემი ცოლი ყველაზე გემრიელად გააკეთებს ბლინებს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია პინოქიოს თავგადასავალი. ისე პინოქიო ქვია. ჯადავს ჯოხი რომ მქონდეს გავაჩენდი ჰაერდბო. ასე მოსაკიდი აკასე, ძაფი აკასე, აქ შეიკოჭავ ასე და ასე ეზამასე მოკიდავ და წაყვა. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილი ადამიანია ბაბუაჩემი ხვიჩა დიდმანიძე. ძალიან კარგი კაცია და ყველაფერში მიმგავს. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია PlayStation 4. ბედნიერება არის ფეხბურთის თამაში და დედიკოს ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.